გადაცემა საბაჭრო ქსელებში წლის ხელსაყრელი შეთავაზებების დრო დაადგა და მომხმარებლებმაც უკვე შეადგინეს საყიდლების სია. თუმცა კიდევ უფრო სასიამოვნო და შეღავათიანი რომ გახდეს სასურველი ნივთების შეძენის პროცესი, ტოპკარდ ბარათი მომხმარებელს დამატებით პირობებს სთავაზობს. რას გულისხმობს ეს ყველაფერი? თანხის ერთიანად გადახდის ნაცვლად შესაძლებელია მისი უპროცენტოდ გადანაწილება 12 თვეზე. ახლა კი უფრო მეტ დეტალს სიუჟეტიდან თეო ჭედლიძე გაგვაცნობს. Თუკი საჭირო ნივთები შეარჩიეთ, საყიდლების სიაც მზად გაქვთ და წლის სასარგებლო შეთავაზებას ელოდებით, ტოპკარდმა ამ ყველაფერზე უკვე იზრუნა. Ехла შემოვიარე კონტაქტ ჰომში, რადგან შევარჩიო ჩემთვის და ჩემი მეგობრებისთვის შავი პარასკევის ფარგლებში გარკვეული ნივთები და ასევე გადავწყვიტე რომ აქვე ამ ლოკაციაზე ავიღო რებანკის ბარათი და გადავანაწილო ეს თანხა გარკვეულ თვეებზე. Გამარჯობა. Გამარჯობა, გისმენთ? ტოპკარდის აღება მინდა შევარჩიე რამდენიმე ნივთი და მინდა რომ გადავანაწილო რამდენიმე თვეზე და ეხლა როგორი შეთავაზება გაქვთ? დღეიდან 27 რიცხვის ჩადგით, შეგანზე ნივთები გადანაწილდება 12 თვეზე. ძალიან კარგი, მაშინ გავხსნათ ხო? კი ბატონო. სიახლით სარგებლობა იმ შემთხვევაშია შესაძლებელი თუ მომხმარებელი უკვე ფლობს ტოპკარდს. თუმცა ბარათის აღება და შეთავაზებების მიღება უშუალოდ ჩავ პარასკევს. სავაჭრო ცენტრებშიც არის ხელმისაწვდომი. წელიწადის ის დროა, როდესაც უკვე ახლოვდება ახალი წელი და ყველა ჩვენთაგანი უკვე ფიქრობს იმას, რა ასვაჩუქებთ ჩვენ ახლობელ ადამიანებს და ფიქრობს სხვებზე. გადავწყვიტეთ, რომ ყოველი მომხმარებლისთვის ცალკეული მათი პირადი დღეც გავაჩინოთ და ეს დღე იყოს შავი პარასკევი და იყოს მხოლოდ მათ. დღევანდელი დღიდან დაწყებული 27 ნოემბრის ჩათვლით ჩვენ საპარტნიორო ქსელში ყველა ტოპკარდის მომხმარებელს შეიძლება ნებისმიერი ნივთის გადანაწილება 12 თვეზე. რაც მისცემს საშუალებას იყიდონ სწორედ ის რაც უნდა საკუთარი თავისთვის იმ თავისი შავი პარასკევის სიისთვის, ისე რომ ძალიან არ დააძვეს მის ამჟამინდელ ხარჯებს. კომპანიას კიდევ ერთი სიახლე ტოპკარდის ერთგული მომხმარებლებისთვის აქვს. ბარათის მფლობელები ლიმიტის განზრდას შეძლებენ. ვისაც უკვე აქვს ტოპკარდი და იცის მისი გამოყენება, შეიძლება ამ ტოპკარდის ლიმიტის გასწრა. ამისთვის შესაკმარისია ჩვენ ონლაინ აპლიკაციაზე რემანგჯიზე მოითხოვოს ლიმიტის გასწრა, ან მიმართოს ჩვენ ნებისმიერ გაყიდვის ცენტრს. ვისაც ჯერ არ აქვს, იგივე გზით რემანგჯიზე შეუძლია მოითხოვოს თავისი ბარათი, რომელსაც უფასოდ მოუტანთ. ან ისევ და ისევ მიმართოს ჩვენს გაყიდვის წერტილებს, რომელიც არის ძირითად მსხვილ სავაჭრო ცენტრში ჩვენ საპარტნიორო ქსელებში. ტოპკარდის გამოყენება რებანკის 3000-ზე მეტ პარტნიორ სავაჭრო ობიექტშია შესაძლებელი. ტანსაცმელი, ფეხსაცმელი, აქსესუარები, თავის მოვლის პროდუქტები, პარფიუმერია თუ საყოფაცხოვრებო ნივთები და ტექნიკა. ტოპკარდის მფლობელებისთვის შავ პარასკევს კიდევ უფრო ხელმისაწვდომი ხდება.